ნამდვილად შემაშფოთებელი იყო მისი განცხადება დღეს. ის საკმაოდ დაბნეულად გამოიყურებოდა, ახლა ეთერში აშკარად ჩანდა. და მე მგონია, რომ საქართველოს ხელისუფლება ძალიან სინქრონულად მუშაობს იმ თვალსაზრისით, რომ ცალკე ნატო-ს დაგვაშორონ და ცალკე ევროკავშირს, იმიტომ რომ სინქრონული იყო ღარიბაშვილის ეს გამოსვლა და დღეს პარლამენტში ქართული ოცნების მიერ გაკეთებული განცხადებები. რადგან პრინციპში ერთი მესიჯი ჰქონდათ, როგორც პრემიერ-მინისტრს, ასევე უმრავლესობის ლიდერს, ისინი თამაშობენ ადამიანების ისეთ ემოციებზე, რომელთაც თამაში შესაძლებელია, ანუ გარდაუვალი ადამიანის ემოციებზე არის თამაში, ისეთზე, როგორც არის შიში, გაჭირვება და ასე შემდეგ, ხო? და შესაბამისად, როდესაც პრემიერ-მინისტრი უკვე საერთაშორისო ტრიბუნიდან და ეგ განსხვავებულია, ეს არ იყო შიდა მოხმარებისთვის გაკეთებული. დიახ, ხაი ვისე ლაპარაკებოდა, საინტერესოა, დიახ, ხაი ერთია, როცა ქვეყნის შიგნით თავის ამ შიშებს, რა თქმა უნდა, ეხმარება უკვე საერთაშორისო ტრიბუნაზე ამის საუბარი. ეს უკვე გაცდა და რა თქმა უნდა, ეს იყო გზავნილი საერთაშორისო საზოგადოებისთვის, რამაც კიდევ უფრო დაამძიმა ჩვენ მდგომარეობა და მეორე დღეს უმრავლესობის ლიდერი პარლამენტში გვეუბნებოდა, რომ მოდით შევადაროთ, ხო, ახლა მოლდოვასთან შედარებით ჩვენ გაცილებით მეტი ეკონომიკური ზრდა დაგვაქვს მოლდოვასგან განსხვავებით, ხო? და ანუ პრინციპში ჩვენს მოქალაქეებს ეუბნებიან, რომ მერე რა რო ბავშვებს კლავენ, ხო, უკრაინაში. თავარი ჩვენ ეკონომიკურად უკეთესად ვართ და აი ამ ღირებულებით არჩევანს რო გვთავაზობს და ერთის მხრივ ეუბნება, რომ თუ მე ხა გონივლოდ არ მოვიქეცი, შენ გიქნება ომი და მოკვდები შიმშილით. ეს ხო არის ამის პერიფრაზი, ხო? ამ შემთხვევაში ისინი კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა და სულ ამბობ, საინფორმაციო ომს უცხადებენ საკუთარ მოქალაქეებს. ისინი არეუბნებიან სიმართლეს და თამაშობენ იმ ემოციებზე, რასაც ქვია შიში და გაჭირვება, ხო? ამით ცდილობენ საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებას. ეხლა ღარიბაშვილის საერთაშორისო ამ შეფასებას რა მოყვება? მოყვება ის, რომ რა თქმა უნდა, საქართველოსთან მიმართებაში გაიზრდება სკეპტიკური დამოკიდებულება, ნამდვილად გვინდა თუ არა ევროპა და ნატო და ამას მოყვაშებ არ დარჩა ჩვენი პარტნიორის სახელმწიფოს დღეს უკვე რომელიც ეს ამჯერად შეფასებები, კი ბატონო. ამიტომ ზუსტად თანაბრი გზავნილი იყო, რომ გავარით მოსკვა. აი მართლა ალბათ ყველაზე ზუსტი გზავნილი იყო, რომ მოსკოვი ლაპარაკობდა დღეს. მაშინ როდესაც ნატოს წევრი სახელმწიფოები ლაპარაკობენ, აღიარებენ საკუთარ შეცდომას, რომ ნატოს კარი უფრო ღია უნდა ყოფილიყო, რომ ეს ომები არ დაწყებულიყო, იგივე საქართველოს და იგივე უკრაინის, ხო? რუსეთის მხრიდან ამ დროს ჩვენი პრემიერი რომ იმეორებს მართლა იმას, რომ თურმე უკრაინის ბრალია ნატოს წევრობა რომ უნდა და თურმე აქ ხო ირიბი მესიჯი არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობის ბრალი იყო ნატოში რო გვინდოდა და იმიტომ იყო 2008 წელს, ეს ხო ამას ნიშნავს? ხო, დღეს ამას ნიშნავს, რომ სხვა გვარად მოიქცეოდნენ. ანუ შენ საქართველოს მოქალაქეებს, რომლებმაც პლებისციტით თქვეს 90% ამ ქვეყნისა თქვა, რომ ნატოში უნდა და დღეს 80% ლაპარაკობს, რომ ევროკავშირში უნდა, არაფრად არ აღდებ და არაფრად არ აღდებ იმიტომ, რომ საკუთარი ძალაუფლება არ გინდა დაკარგო, იმიტომ რომ ის ეკონომიკური ზრდა რომელიც ქვეყანას აქვს, რომელსაც გვეუბნებიან, მოქალაქებზე კი არ აისახება. ეს აისახება იმ პოლიტიკურ გუნდზე, რომელიც დღეს მართავს ქვეყანას და რომელსაც არ უნდა ძალაუფლების დათმობა. ეს უკვე სრულად ცალსახა ხდება, არა მარტო ჩვენთვის პოლიტიკოსებისთვის ქვეყნის შიგნით, არამედ უკვე საერთაშორისო დონეზეც. დღეს ეს ღია გზავნილი მიიღეს ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა. ამან კიდევ უფრო დაამძიმა ჩვენი ევროპული პერსპექტივა. უფრო მეტიც, დღეს ირაკლი კობახიძემ თქვა, ვკითხოთ ხალხს, ანუ ძალიან საშიში განცხადება გააკეთა პარლამენტში. ვკითხოთ ხალხს, კანდიდატის სტატუსი, ცალიელი კანდიდატის სტატუსი ურჩევნია თუ ეკონომიკური კეთილდღეობა. ეს იყო ყველაზე საშიში განცხადება შიდა პოლიტიკური თვალსაზრისით და საბოლოო ჯამში ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით. ამიტომ მე მგონია, რომ ამას სერიოზული წინააღმდეგობა უნდა გაუწევთ. გაუწევთ იმით, რომ ავხსნათ, რომ მოведით და მშვიდობა გვაქვს და ამას ჩვენ ხსნით ეთერში. ეს არის ევროკავშირის, ეს არის ჩვენი პარტნიორი ამერიკელების დამსახურება. ამ ქვეყანაში თუ არსებობს მშვიდობა, ეს მხოლოდ მათი დამსახურება და არა შიშით მცხოვრები ხელისუფლების. იმიტომ რომ რაც არ უნდა ეშინოდეს და თავიანთ გონივრულ პოლიტიკას აწარმოებდნენ, რუსეთი თუ გადაწყვეტს, რომ უნდა გადაგვიაროს, თავისუფლად გადაგვივლის. უკრაინელებსაც ვერ გაუკეთა, ამას ჩვენთან გააკეთებს. რაც არ უნდა გონივრულად ილაპარაკონ დღევანდელ. ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველამ ვიცით, რომ რუსეთს არანაირი მიზეზი არ სჭირდება იმისთვის, რომ აგრესია დაიწყოს. და კიდევ ერთ დაავადებას ბოდიში და დავასრულებ ამით თავისთავად ფრენების აღდგენა. დღეს ზუსტად ამაზე ვისაუბრებ. თავისთავად ფრენების აღდგენა ეკონომიკური ზრდისთვის არ არის. ესეც პოლიტიკური განაცხადია, იმიტომ რომ მათივე სტატისტიკით, რომელსაც მე მაწვდიან როგორც პარლამენტის წევრს,
მილიონი კვადრატული მეტრი მიწა არის გასხვისებული რუსეთის მოქალაქეებზე. 9000-მდე ინვესტორია რეგისტრირებული. 800-ზე მეტი იურიდული პირი არის დაფუძნებული. შესაბამისად, ეკონომიკური თვალსაზრისით პირდაპირ რეისები არაფერს არ ზრდის. არ გაჭიროებიათ შემოსვლა და ბიზნესის დაწყება აქ რუსეთის მოქალაქეებს. მაგრამ ეს არის სწორედ პოლიტიკური განაცხადი რუსების და რუსეთის საამებლად. და აი ესეც არის ზუსტად იმის ნიშანი, რომ პოლიტიკურადაც უკვე ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ რუსეთს ასიამოვნონ და მათ არ შეუქმნონ, ასე ვთქვათ, ორმაგი ფრენის დისკომფორტი.